მედიცინის წყვის ამსახველი ჭრილობებიც არ გერიდება ასე უკითხოთ რომ იტყუება შინაგანსაკუთრებულ სამინისტროს და ზრდილობა იქონდეს და მიბზანდებით საერთოდ ტელეკომპანია ფორმულას ჟურნალისტი დაშავებული ზრდილობა არ გასავლეს ოჯახში უთიფარი მოიკითხეთ სახში და ოჯახში შეურაცხყოფა თავხედო ნაძირალა ბატონო ბატონო კახაკი არა მოიკითხეთ ოჯახში ნორმალურია ნორმალურად კი არა ზრდილობიანად იმ თქვა გეუბნებით უთიფარი უდაუძახეთ დედაშენს და მამაშენს სახში რომ იყო უზრდელი შეხარ თავხედი უზრდელი შეხარ თავხედი უზრდელი არა ეს არის შეფასება ფაქტის ბატონო კახაკი თქვენი შეურაცხყოფა მიგეღოს თქვენ პირადად მე არა ბატონო ეს არის ფაქტის შეფასება დედაშენს და მამაშენს სახში შენი გაზრდილი შეფასება ბატონო კახაკი მადლობა ძალიან თქვენი ვალდებულება გაქვთ რომ იცოდეთ თანამდებობის პირი ხართ ავხედე თქვენი ვალდებულება გაქვთ მიხვების შეფასება